მადლობა ბატონებისთვის, გამოდონება ბატონებო. 29 მილიონიდან გაიზარდეს ხელფასები 45 მილიონად. თბილისიდან ბათუმში გადავიდა, ქუთაისში, ხალხური. არამედ არის ის, რომ ჩვენ გადავიქცეთ სანატორიუმული მკურნალობის სამედიცინო ტურიზმის ცენტრად და გავხდეს მთელი რეგიონის სამკურნალო ცენტრი. გუნჯი და დახაზა ბორდური. დახაზა გზები, ავტოპარკირების სერვისები გავითარებული, თუმცა ის არ განავითარა. როდესაც ამ კომპანიამ, რომელიც დარეგისტრირებული არის ერთ-ერთ უცხო ქვეყანაში, რეჟიმს ვებრძოდით არათანაბარ პირობებში. აი ეს ბიჭი, რომელიც დღე-დაღამე იქით გადა, ხან უმყავს გადარჩენილი, ხან უმყავს, რომ მაგრად არ გაენახა და თავმარ გაერთიანებინათ მათთვის. უბრალოდ ეს ის მომენტი არის, სადაც მინდა გითხრათ მისი ერთგულების მომენტი. ღია ადამიანია, შეიძლება პოლიტიკოსობას ასწავლი აქვს, მაგრამ ბიჭობა, გემრიელი, დგომა ამას არ ესწავლება, რაც დღევანდელ დღეს ჭირდება. პოლიტიკოსები ცავსია ჩემი ქვეყანა და ჩემი ქალაქი, მაგრამ ჯიგარი აღარ აქვს, გამორიცხილი ჯიგარი და დღეს თბილისს ეგეთი ბიჭი ჭირდება. პოლიტიკა შეიძლება ისწავლო, მაგრამ ჯიგარს ვერ მოიყვან თავიდან და ვერ შეიძენ სადმე რა. ვენდეთ ერთ რამეში. არ დაიმალება ეს კაცი თქვენი პრობლემების გულისთვის, რომ თვითონ დაიტოვოს ოქროს ქულები თავისი საქმის აკეთებლად. ყველაფერს გააკეთებს იმისთვის, რასაც თქვია თანადგომა. დავუდექით ამ ადამიანს. მე ვიცნობ ამ ადამიანს და მინდა რომ თქვენც იცოდეთ. პირველივე მოსახლეებში დაინახავთ თუ როგორი ვაჟკაცი და გვერდმდგომი ბიჭია და მე არც პარტიული კუთხით უყურებ ამ თემას, არც იქიდან არც აქედან. მე პიროვნებას გეუბნებით ვინ არის. იმიტომ მოვედი და იმიტომ გულშემატკივრებ ამ ადამიანს. მენდებ ეს ის კაცია, რომლის მხრებზეც მთელი სიმძიმეები გადაივლის და არ აიცილებს, რაც დღეს ტკევა ჩემ ქალაქს. საქმე რო აგიძრა. ბანკომატიდან ფულები რო გამოქონდა. სახეთ აგრესიულ ჩინოვნიკებს. 460-470 ლარი. ეს არის მეოთხე კვარტალში, დიგვის ბაზრის მეოთხე კვარტალში მოსახლეობის შეხვედრა ბატონ დიმა ლოქიფანიძესთან და ერთადაც არის პოზიტივი ყველა კვარტალში თავიდანვე ჩემ შეხვედრასთან დაკავშირებით ხდება ესეთი რამ შეხვედრაზე მე მგონია მთხოვენ რომ ყველა კვარტალში შეხვდეს დიმა ლოქიფანიძე არის შეყვარებული ხალხი ამ ადამიანზე იმიტომ რომ არის ადამიანის უფლებათა დამცველი არის ადამიანთა სიხარული და სიმწარის გამზიარებელი ეს რომელიც დამტკიცა 12 წლის განმავლობაში და პიროვნება არის ყველანაირად პოზიტივად მთელი თბილისის მოსახლეობისთვის. ძირითადად 10 ადამიანიდან აი ესე რო დაელაპარაკო 7-8 დიმა ლორთქიბაძეს ახსენებს ძალიან დადებით კონტექსტში და იმ სიყვარულით რაც მამ ადამიანს შეუძლება დათესოს თბილისში და თბილისელ ხალხში. თელრიქ საჭიროებათა საკითხებზე მიდის საუბარი და ეხლა ჯერჯერობით ესტობიან მეოთხე კვარტალის მოსახლეობა ბატონ დიმა ლოქიფანიძესთან იმ თელ პოზიტივებს რაც ჩვენი გასვლის შემთხვევაში მერიაში და საკრებულოში იქნება დაგეგმილი იქნება კანონების სახით გამოტანილი და რაზეც იქნება ფასი დაკლებული რაც იქნება პრიორიტეტები დანამატის სახით პენსია იქნება ხელფასები თუ რასის შემდეგ ყველაფერს ესტობიან ათოში დიღმის მოსახლეობა. ჩვენი საარჩევნო კოალიცია ნინო ბურჯანაძე ერთიანი ოპოზიცია აღზელებს თბილისის მოსახლეობასთან შეხვედრებს. ამ შეხვედრის კონტექსტში ჩვენ ვიმყოფებით დიღმის მეოთხე და მეხუთე კვარტლებს შორის, სადაც მოვიწვიეთ მოსახლეობის ნაწილი და უზიარებთ მათ ჩვენ საარჩევნო პრიორიტეტებს, ვიღებთ მათგან შენიშვნებს და უნდა აღინიშნოს, რომ ყველაზე მნიშვნელოვანი გამოწვევა, რის წინაშეც ეს მოსახლეობა არის, ეს არის ძალიან მძიმე სოციალური ფონი. ძალიან ცუდი ხარისხი პირველადი ჯანდაცვის ორგანიზაციის არსებობისა, ისე როგორც თელ თბილისში, მას შემდეგაც ეს რეფორმა ჩავარდა, პრევენციული ჯანდაცვის არარსებობამ გამოიწვია სწორედ ეს მენინგოკოქცემიური აფეთქება, რომლის წინაშეც დადგა მთელი თბილისი და არც დიღმის რაიონი არ არის ამ მხრივ გამონაკლისი. ასევე მე მინდა ვთქვა, რომ მძიმე სოციალურ ფონში ასევე იგულისხმება ის ფაქტი, რომ მარტოხელა სოციალურად დაუცველი დედების ასე ვთქვათ უფლებრივი მდგომარეობა არის ძალიან საგანგაშო და არც დიღმის რაიონი არ არის ამ მხრივ გამონაკლისი და მრავალშვილიანი ოჯახები, რომელთა მიმართ საკანონმდებლო დეფინიციის არარსებობა იწვევს ძალიან სერიოზულ პრობლემებს. ჩვენ მათ ვპირდებით, რომ თვითმმართველობის დონეზე ყველა იმ საკითხს გადავწყვეტ, მათ შორის რაც გულისხმობს ოპონირებას საკანონმდებლო
რეგულაციების მიღებასთან დაკავშირებით ცენტრალურ ხელისუფლებასთან.